ესე იგი ჩანს ეს ჩვენი პერსონაჟი, რომელიც შეგიძლიათ დახატოთ, შეგიძლიათ სხვა პროგრამაში, ან ააწყოთ, ან ფოტო შემოიტანოთ და ამის მოძრაობა pinpoint-ებით განახებთ ახლა. Pinpoint-ები After-ში არის აქ მაუსსაც მიყვავს ჭიკარტივით რო არის. ხედავთ ხო ზევით მაუსსაც ყავს. ამ ჭიკარტებით ხდება პერსონაჟის დაფინვა, რაღაცა წერტილები, სადაც სვამ წერტილებს, სადაც გინდა რომ მოძრაობა იყოს სახსრებზე, მაგალითად ხელის იდაყვი, სახსრები, ფეხი, მუხლი, კისერი და ასე შემდეგ, რაც მოძრავი ადგილები იქნება. ვაჭერთ ამ pins და Z დაკლიკავ, პერსონაჟზე რა ადგილები გინდა დაიფინოს, მოძრავი ადგილების რომელიც გინდა იყოს. თქვათ, მოდი პირობითად გავაკეთებთ თავი. ეს ტყვითელი მას ხედავთ ხო? თქვათ იყოს ეს სხვირი კი არ და რაღაცა სახე. კერდი, მუცელი, ფეხი, მეორე ფეხი. თანამდებობასაც დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რის მერე რაც დახატავთ, მე თქვათ ხელი. აქ იდაყვი. მაჯა. უკვე ჩავსვეს წერტილები. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ მომენტში რომ მიიყვათ მაუს გადაადგილოთ, აი მაინც ეცოდით. შეუცვალოთ ამის მდებარეობა. ეხლა ეს რას აკეთებს ეს ფინი? ან თუ შეგიძლიათ ისე მონიშნოთ დილით წაშალოთ და თავიდან ჩასვათ, ან თქვათ ეს აქ არ მინდა. სხვა ადგილას ჩასვა. ეხლა ეს რას მალავს ის საშუალებას მალავს ეს ფინი. ანუ მე რომ მოვკიდო ეხლა ამ ჩვენ იმას წერტილს ხელი, თქვათ ამ წერტილზე გავწიო. ხედავთ ხო? ოპა. ჩვენი პატრიკი ხოლმე გიქნევს, ანუ ხელზე მიება ობიექტზე მიება ეს ჩვენი რაღაცა წერტილები. ან თქვა თუ მოგდავჭირე აქ, აი მუსლის ეკო ჩაატარე პატრიკმა. ძალიან მოსახერხებელი მარტივად შეგიძლიათ პერსონაჟი ამოძრავოთ, რომ ხელით ახატოთ ყველა კადრი. ეხლა ამის გარდა მას პლუსები რა აქვს, ანუ რისი გაკეთება შეგვიძლია, უბრალოდ რომ არ გავწი გამოვწიოთ. აქვე ხო ხედავთ გასული არის ფინის ესეთი დილაკები. პირველი ეს არის mesh და არის show. თუ მე დავაჭერ show-ს ავწიჭკავ, ეს არის mesh უბრალოდ დაისამკუთხედება, ანუ ეს ჩვენი ობიექტი. და ნიშნავს რომელი რაზე დამოკიდებული, ანუ ეს mesh-ით არის ყველაფერი საწყობილი. და mesh-ის მოძრაობა მე რო გამოძრაობს შემსაბამისად იმ ფოტოს თუ რაც იქნება. ეხლა ხო აქ არის ციფრები. Triangles არის 350, სამკუთხედების რაოდენობა და არის expansion 1. Triangles ხო რაც უფრო მეტი სამკუთხედები, უფრო რბილია მოძრაობა, უფრო კლავნი იქნება. ეხლა მაგალითად მე რომ მოვკიდო, დავაჭირო ხელი აქ და გავწიო, ხედავთ აი როგორც ცუდად ჩაიჭრა იმ კლავთან, სადაც ბიცეპსი არის. რაღაც ცუდად თან თავი რაღაც ცუდად შეეჭრა. მე თუ ამას გავზდი რაოდენობას, მაგალითად გავხდი 700-ს, გავაორმაგებ წერტილებს, ხო? ნახეთ უფრო წერტილი უფრო მეტია და სამაგერად მოძრაობაც უფრო ისეთ იქნება. უფრო სუფთად, ესე ვთქვათ, რაღაცა. ნაკლებად უკვე აღარ იჭირება ეს ობიექტები. მაგრამ მეორე მინუსი აქვს ახლა ამას, როდესაც შენ ამ რაოდენობას გაზდი, მოუმატებ, ხო? ასევე გაჭედავს დრო და რენდერი და ასე შემდეგ. ამიტომ ყოველთვის არ არის კარგი ბევრი ციფრი. მოდი იყოს ისევ 350. expansion ეს არის მე ხარისხი ხო არ აკეთებ ამ დროს. ხარისხი არა, უბრალოდ აი გადაკეცვის ხარისხი ნახეთ რომ მეტი ციფრი, ხედავთ როგორი ცუდად ხელის ადგილი, როგორი მოსაკნა. იკეცებასავით, აი აგინათ თვალთან რაღაცა. მეტი ციფრები რო ხო უფრო ფილად ხდება ეს რაღაცა მოძრაობა. უფრო ელასტიურია, უფრო რაღაც პასტელივითაა. და რა უხეშად არ ტყდება. თამით expansion ხო ციფრს ნიშნავს, რომ ეს ხო ბადე ხო შემორტყმულია ამ ჩვენ ნახატზე, ხო ამ პატრიკზე, ხო? თუ expansion უფრო დიდია, ანუ ესე გავლენის სფერო, რამხელა ადგილზე, ანუ აქ გავლენა ამ ჩვენ იმას, ამ წერტილს რო უწევთ, ხო ხედავთ თავსაც ამოძრავებს ფეხებსაც. ეს მე შემოვიდა. მე მგონი ყველა შემოხვიდით. კაი. თუ თქვათ ამას გავხდი 0-ს ციფრს. ხედავთ უფრო Z შემოერტყა ამ იმას ჩვენ იმას პატრიკს კიდეში. თუ თქვათ გავზდი ციფრს და გავხდი თქვათ 3-ს, უფრო გაიზრდება. ცოტა გაცდა. ანუ უკვე თემაა თქვათ რა ხოლმე, ჯინს რო ეძებ ხოლმე, ხო არის regular fit, არის slim fit და არის მაგალითად loose fit, ხო? ანუ ფარტხუნა, მომდგარი ან ესეთი regular
საბოლოო ჯამში ალბათ 0 ან 1 ციფრი ნორმალურია ხოლმე. ეს დამოკიდებულია თქვენ პერსონაჟის იმაზე. ხასიათზე. მოდი იყოს ახლა ამ შემთხვევაში expansion 0. და ახლა აქ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? მე კი ბატონო მე მოვკიდებ ხელს, ვამოძრავებ, მაგრამ ახლა ეს რა მთელი მუღამი ამას ისე აქვს ჩავიწერო, ხო რეკორდი გავაკეთო, ანუ რო ფეხი გადადგას და დავინახო როგორ მოძრავ. და უბრალოდ ესე ერთჯერად არ მომოძრავ. ამისათვის მე უნდა ჩავერთო ანუ ისევ საათი მოძრაობაზე, როგორც ურთავდით ხოლმე, თქვა გავწვი გამოწვი, მაგრამ ძალიან რო არ ვიწოვ და ყველა ხელის გაწევაზე არ ჩავერთო რეკორდი, თქვა საათი, ანუ იმიტომ რომ ნახეთ მეს რო ჩავამატე დაბლა, ხო? ეფექტებს ჩაიმატა მეში რო ჩამოვშლი, აქ არის deform და deform-ს რო ჩამოვშლი, ხა ყველა ეს წერტილი ეს სახელი ვკიდეთ puppet pin 5 შეგიძლიათ ეს სახელი ვინებით შეუცვალოთ და არ ხო მაგალითად მაჯახი, მაჯა 2 თქვა იქ, შუბლი, მუცელი, რომ მიხვდეთ რაზე ლაპარაკი, რომელსაც ნიშნავთ ხა და ვისყვითლდება შესაბამისი აი ეს მუცელი თქვით pin 3. მაგრამ აქ ვარ ჩახვიდე არ ჩაშალო და საერთოდ არ ჩავერთო ეს საათი ამ მოძრაობას, ხო არის უფრო მარტივი და ესეთი კარგი გამოსავალი, როცა მინდა დავარეკორდე მოძრაობა. თქვათ მე მინდა თავი დასაწყისში პატრიკ იაქნევდეს თავს. დავაყენე კურსორს თავში. შემდეგ მივიყვან მოვნიშნავ თავის იმას, ანუ შუბლის თუ რაც არის. და ნახეთ შუბლი ვაჭერთ კონტროლს. როცა მე კონტროლს დავაჭერ, შეხედეთ როგორ შეიცვალა მაუსი ის არის შეიცვალა საათით. ეს რაც ნიშნავს, ახლა ნიშნავს მე რაც მოძრაობას გავაკეთებ, ეს იწერება, ანუ რო დავაჭერ ახლა კონტროლს და თავს გავაქცინებინებ 1 2 3. ნახე კურსორი წინ გადავიდა. მე რო გავუშო play-ზე, აი ხედავ წერტილები გაიჩნდა. space რო გავუჭირო. თავიდან ჭედავს, იმიტომ რომ ბევრი ის მოჩართული, მეორე გაშვება კარგად იქნება. აი თვითონ ეს უკვე მე არც აღარ ვაკეთებ, ეს დაარეკორდა ჩემი მოძრაობა, რაც გავაკეთე. ძალიან კონტროლს მეჭირა. თავიდან გავუშვოთ. ოპა. კაი, თქვათ ახლა მინდა პარალელურად სანამ ეს პატრიკი თავს აქიცინებს, ხო? და ხელიც იქნიოს. ეხლა უკვე დამოკიდებულია, მე მინდა ხელი იქნიოს მერე სანამ თავს აქიცინებს, მანამდე იქნიოს ხელი ან პარალელურად თუ შემდეგ. თუ მინდა პარალელურად იქნიოს ხელი, ხო? მაშინ თავში დავაყენებსო თავიდან ამ ჩვენ timelines ისევ დავაჭერ controls. ისევ დავაჭერ controls. ეხლავე და დავიწყებ ამჯერად ხელის მოძრაობას. თქვათ კიდე ასევე მინდა დასაწყისშივე თქვათ იქნიოს ფეხი ან მუცელი. დავაჭერ controls ან თავში გადავახო, დავაჭერ controls. აი ახლა უკვე მე გავაკეთე პავლად სამ რაღაცას აკეთებს ახლა ეს პატრიკი ერთდროულად. რო გავუშვი play-ზე, ნახეთ ხელს აქნევს, თავს აქნევს, მუცელს აქნევს, რაც მე ჩავგავუშვი რეკორდზე. გასაგები ხო აზრი რაც გავაკეთე, მიხვდით ხო? ანუ კონტროლიად გავუშვით პავლად რამდენიმე მოძრაობა ერთად აკეთებ. თუ თქვათ გინდათ რომ ახლა მეორე ხელი მერე დაიწყოს მეორე ხელმა ქნევა, როცა თქვათ მორჩევ მოძრაობა, ანუ აი აქ ხო რჩება უკვე მოძრაობა, ხო? უკვე აქ დავაყენე კურსორს, ახლა დავაჭერ controls. ეხლა უკვე გავუშვებ ხელის ქნევას. ანუ სანამ მე ამას ვიქნებ, ხედავ ქვევით მიდის კურსორი, რამდენი ხანიც იმდენი წამი იქნება ეს მოძრაობა. უკვე გაიმატა ეს კადრები, რომ ჩამოშალოთ ხო დიფორმი დაინახოთ საშუალოდ ამ უშუალოდ ამ კადრებს როგორ ჩავსვი. ამ კადრების რედაქტირება შეგვიძლია? კი, რა თქმა უნდა, რომ ჩამოშალო დეფორმი და ეს შემდეგ დაინახოთ ამ კადრებს ყველა იმას, ყველა საკუთარ მის მოძრაობას, აი მაგალითად. აი ეს კადრები აქ არის. ეხლა თავზე ხელს აქანავებს, როგორც კი აქ მოვა, უკვე დაიწყოს მეორე ხელის კადრები, რომელიც ჩამოშალე, ანუ ფინათი, ან შეიძლება მე სახელი შევუცვალო. და საკმაოდ პრაქტიკულია, როდესაც გინდათ თული ანიმაციის გაკეთება, რომ ეს ათთავთ არ ფიქრობთ, ანუ ჯერ ხელს გაკეთებ, მე მეორე შეგიძლიათ დაამტყუეთ მაინც მოსაკეთე, დაამტყუე მოძრაობები. აქ რამე ხო არ ან კითხვა ან გავგებარი? ეს ახლა რო პერსონაჟი სიტყვაზე დაშლილი იყოს და ხელები კი, უკეთესია, კი, რა თქმა უნდა, უკეთესია. და დაფინო ჩვეულებრივად, კი. ესეც უნდა გააწყო. აი, ეს უკეთებ ანიმირება საწყობით. კი, ანუ უბრალოდ მე დაფინავ ისე რომ ის მყარი ადგილი, რომელიც თქვა მაჯა, ესა მხარი და ტანი იყოს ერთმანეთთან მიმაგრებული, ამასაც განახებთ, კი. ანუ ეხა ის ვერ გაივლის ხო მას? უნდა შენ გაატარო walk cycle უნდა ჩაუ, თუ მოიცერწოთ, ეხლა ჯერჯერობით. გვერდზე გააცრიალ ფეხის მოძრაობას გააკეთებ, ანუ სიარულის ციკლს მაგალითად რომ ფეხი გადადგას, ნუ ეს ანიმაციაზე ეს უნდა იცოდე, თქვა როგორ ფეხი დააბიჯოს, გააწევინო და მე შემდეგ უბრალოდ გვერდზე გააცრიალებდი, შეეკნევი შაბეჭდილო რომ მიდის.
ამ კიდე სხვა ბევრნაირი არის ვარიანტები. მე უბრალოდ განახეთ ანიმაციის მას დღეს მომთხოვთ რაც წელიწადის ანიმაციის პრინციპი ერთ იმაში ვერ შეგიტყვით, მაგრამ უბრალოდ ზოგადად განახეთ რის გაკეთება შეგიძლიათ. ცოდნით იმ ანიმაციის. ამას ახლა მოდი ავკეცოთ. კარგი, ეს მე მგონი გასაგები ახლა. მოდი კონტროლ-Z დაუბრუნოთ. რაც იყო და განახეთ კიდე რა ფუნქციები აქვს ამ ჩვენ pinpoint-ის ხელსაწყოს. ანუ ამაზე ხა უშ რო დავაჭიროთ ის კადრები ამოვა ესე კი, რომელსაც კი რა თქმა უნდა. ყველა ის ალბათ მე წავშალ კონტროლ-Z-ით ხა უბრალოდ ვერ გამარა უშ რო დამეჭირას კონტროლ-Z-ამდე ყველა ის გამოიჩნდებოდა რომელსაც მაგდა მაშინ კლიკაცი გამოწვევ და ამთქვით მაინც. ანუ ეს რაც შეეხებოდა უშუალოდ მარტივ ანიმაციას, ანუ ეს იყო ფინი და აქ არის მეში გაჩვენებს ამ სამკუთხედებს, რომელიც დამკვიდრებულია ამებზე, ანუ რითიც ეწყობა ეს ობიექტი მოძრაობა, ანუ ამას რო გავწირო ეს რო ჩათრეული ამ სამკუთხედებზე დამკვიდრებული. რაოდენობით უმეტი უფრო პლავნე მოძრაობა, მაგრამ უფრო ჭედავს და ეს მომდგარი იყოს ეს მეში ტანზე თუ თქვა უფრო ფართულა, ანუ რო უფრო დიდი ნაწილები მოიცვას, მაგალითად თქვა ყუდი თუ აქ ამას და ხელს გავწევ ყუდიც რო ჩაითრიოს ხელმა ანუ მოძრაობაზე. თუ აქ ნახეთ მე როცა ამას წევ ხედავ თავის ნაწილიც მოძრაობს და ფეხი დაჟე უკანატანიც ცოტა მიყვება. შემდეგი თემა ხო აქ რაც ჩვენ კარგი ის გვაქვს, რომ ჩამოვშალთ ეს ფინი, ხო კონტროლ-P არის ამის გამოძახება. არის puppet overlap tool-ი, puppet-ი ისა ფინისა და არის puppet stretch tool-ი. მოდი დავიწყოთ puppet stretch tool-ით. და ეს რას მიკეთებს puppet stretch tool-ი? მოდი ჯერ ისე უბრალოდ განახებთ. ანუ მაგალითად მე რომ მოვკიდო ხელი ამ ხელს და გავწიო აი იქით გავწიო ძალიან თქვა ხელი თქო პატრიქს ხელი გაეძარა და ხედავთ ეს ადგილი როგორ გაბანძდა რაღაც ჩაიწია და რაღაცა ჩაღეჭა და ეს ნახეთ ასე გაიწელა მეშებიც ანუ როგორი სამკუთხედი პატრები აქვს როგორი დიდი ანუ გაწელვაზე ხო ანუ ეხლა გამოსავალი ამ შემთხვევაში მე შემიძლია გავზარდო რაოდენობა აქ ტრაინგელების ხო და ეს გამოსული მაგრამ სამგორ გამიჭედოს არის უფრო მარტივი გამოსავალი ანუ კიდე ერთი თემა რომ თან ეს გამოსწორდეს ეს კონტური ამის თქვა ხაზი ხო და პლუს ხო მე როდესაც ხელს გავწევ თუ ტანი არ გაიყოლოს ანუ ხო არის ხოლმე შემთხვევა მაგალითად მინდა რომ ტიპი ხელს აქნევ ის რომ თელტას არ მოგზავნდეს ან მარტო ხელს იქნევდეს რობოტივით თქვა მინდა რომ მარტო ხელის იქნევს და სხვა იყოს გაშეშებული თქვა არ არის ცოცხალი არსება და არის მაგალითად რაღაცა მექანიზმი და მინდა თქვა მარტო ის ნაწილი მოძრაობდეს რომ სხვა ნაწილი არ ჩაითრიოს დავუბრუნდეს არები ჯერ არა, მაგრამ ჩავწერე ახლა უკვე მე მგონი ყველა შემოხვიდით 25 ხალხი ვართ. ეხლანდელი არა, დღევანდელი ჯერ არ ჩამიწერი არა, ეხლა დაგსკრინავთ. გამიგიხეთ კიდე. კაი. ესე იგი აქ რა არის? ეს რო არ მოხდეს, ან მე თქვა მინდა რომ ხელს რო გავწევ, ახლა რო კიდე ხვებ ხელის ამ ნაწილს და ვამოსრებ. ხედავ ტანსაც ითრევს ხო რაღაც მომენტში, ან თავს როცა ვაკიცინებთ, თვალებიც მოძრაობს, პირიც მოძრაობს, ხედავთ და მინდა ვთქვა მაგალითად მარტო თავი ეს ამოძრაობს, ეს რა ქვია, შუბლის ეს ადგილი თქვა ეს რაღაცა. და მინდა რომ ეს ადგილი იყოს გაყინული, ანუ გავაჩერო. ამისათვის არის ეს puppet stretch tool-ი. აი ეს მესამე. როდესაც მაგალითად მე პერსონაჟს გავწევ გამოწევ, რაც უნდა კიდე მიაქცევ ყურადღება, თქვა ხელი ჩამოწიო დაბლა, მეორე ხელი გავწიე აქეთ. თავი გადავწიე იქით. ანუ შეუცვალე პიროვნელი მდგომარეობა. თავიდან ხო ესეთი არ იყო, ეს მე შევცვალე, ხო? თქვა ემოცელი შეუზნიქოთ. ეხლა მე რო გადავრთო puppet stretch tool-ზე, ხედავთ stroke-ად როგორ მოდის, stroke-ად ყოველთვის გაჩვენებს ორიგინალ ფორმას, აი წვრილ სოლი რომ მოყვება. ეს უკვე შეცვლილი ჩემი შეთქმული პოზა არის ახლა რაც არის უკვე ხელი გვაქვს წინ გამოწეული და მუცელი შეწეული, მაგრამ ორიგინალი არის აი ეს წვრილი ზოლაც რო ჩანს. და ამაზე მუშაობ ახლა მე. ეხლა მე პირველი რაც ვთქვით რომ მე მინდა რომ სიტყვაზე ხელს რო გავამოძრაობ, ეს ნაწილი იყოს გაშეშებული, მარტო ხელი მოძრაობდეს, ანუ სხვა ნაწილი არ ჩაითრიოს ხელმა, ან თავს რო გავამოძრაობ თქვა კეფას, თვალები დაჭეს ადგილზე. ამისათვის ხოლმე უნდა გავყინო ეს ადგილი. აი ეს puppet stretch tool-ი ყინა გაყინო არის თქვა და ყინოს ადგილს.
და მუშაობ კიდევ ერთხელ არა თვითონ ფერად იმაზე პატლიკზე, არამედ ამ პატლიკის კონტურზე, ანუ საწყის პოზაზე, ანუ შენ თუ შეცვლი ყოველთვის მუშაობ აი ამაზე. ეხლა მე აქ ჩავსვამ გავყინო რომ აი ეს ადგილი გაიყინოს. დავაჭერ. და ხედავთ გაიჩნდა პატარა წითელი წერტილი. ასე მე თუ აქ შევერთო მეში მეხმარება რომ უბრალოდ დავინახო რაზე არის ლაპარაკი. და შემდეგი რა მოდის? მოდის amount და x10. x10-ისა გაზდა, ანუ რამხელა ადგილი რამხელა ადგილზე გაიყინოს, ასე ვთქვათ, ჩვენი ხელი. მომით, ცოტა განისახვნათ, დავაკლოთ. ხედავთ, მე ციფრს ვაკლებ. გარშემო ნაცრისფერი ველი ცირდება, პატარავდება, თუ გავზდი, იზრდება. ეს ნიშნავს, რამხელა ადგილი მოიწოს, ანუ გავლენა რამხელა ადგილზე ქონდეს გაყინვას, ანუ რომ გავწევ ამ ხელის ამ, ვთქვათ, მაჯას. აი ეს ადგილი იქნება გაყინული. თუ უფრო დავაპატარავ, რა თქმა უნდა, უფრო პატარა ნაწილი გაიყინება, ანუ ციფრი პატარა არის. და ციფრი პროცენტები არიან რამდენად პროცენტულად მეტად გაიყინოს, ანუ რაც პროცენტი მეტია, ხო ხედავ მუქდება ფერი. უფრო მეტად დაფიქსირდება. თუ პროცენტი ცოტა, ხელი მაინც ცოტა იმოძრაობს, იგან გალის. თუ მე ამ პროცენტს გავზდი და გავხდი თქვა ფორმულაციას და გამუქდება, იქნება აი როგორც რობოტს აქვს, თქვა ხელი მოძრაობს, მეორე ვაფშე გაყინული არის. ანუ ძალა გაყინვის პროცენტი და ეს კიდე ადგილი, არეალი რამხელა იყოს. და შემდეგ კიდე რაც არის მნიშვნელოვანი, ხო? როცა მე ამას ვზდი, ხედავ ხელის ფორმაც როგორ იცვლება, ნახატი ფორმა, არა კონტური, მე კონტურზე მუშაობ ახლა და ეს არის კიდე შემი შეცვლილი პოზა, ხელი მოხრილი, მუცელი შეწეული, ხო? ხედავ როგორ პატრიკით იცვლება შესაბამისად. თუ რა თქმა უნდა, ერთი წერტილი აქვს, შეგვიძლია შენ კიდე მეორე წერტილი დასო, რომ უფრო მეტად გაამყარო ეს ადგილი, თქვა, აი აქაც დასო მეორე წერტილი. ამ წერტილს კიდე თავისი ციფრები აქვს, უფრო გაზარდო, მაგრამ სამი ხელით შატყდა, უნდა დაიჭირო ის ბალანსი, რომელიც შემდგომ კონკრეტულ შენ პერსონაჟს ჭირდება. თუ ზედმეტად წაშლი თქვა, ანუ შეგვიძლია ციფრები ჩავსვან, თქვა, გაუზარდო ეს პროცესები მაჩვენებელი. კარგი, თქვა, მოდი ახლა ეს გავყინე, ხო გავყინე, მონიშნეთ, გაუზარდოთ ძალა, პროცენტულობა. გავზარდოთ არეალი. აი ეხლა მე რო უკვე ისევ გადავიდე puppet pin-tool-ზე, ან მოძრაობის ხელსაწყოზე, ან კონტროლ-ზე საჭერ კლავიატურაზე რო გადართო, ან ჩამოშლი და პირველივე რაცა. ეხლა მე ამას ხელი მოვკიდო და ვამოძრავო. ნახეთ ეს ადგილი როგორ გაიყინა, აი ეს ადგილი, ეს მოძრაობს და ხელი მოძრაობს. მაგრამ შუა ადგილი გაყინული, მე ეს დავაფიქსირე. მე თუ მინდოდა რომ თქვა პირიც და ის წვირიც გაჩეშებული იყოს, მაშინ გამიზარდა არეალი, ანუ აქაც უნდა მოეცვა, ანუ ეს თქვა აქ გადავედი. აი ეს ადგილიც უნდა მოიწვს, ანუ ეს შემიძლია გავზარდო რაოდენობით. ზომით, აი ესე. ან დავამატო კიდე წერტილი, აი აქ. და აქ. ეხლა ისე რომ გადავრთო. აი, ხედავთ ხო? მარტო ხელის ეს ადგილი გაყინული, რაც მოვიცავე, აღარ მოძრაობს. ესეც მარტო კეფა მოძრაობს, აი თვალის, იმიტომ რომ თვალზე არ მასფიქრება, თორე სახე გაყინული. სხვაობა დაინახეთ ხო რა გავუკეთე, ხო ცოტა შეიძლება ის არის თქვენთვის ახალი ეს ყველაფერი, მაგრამ იდეას მიხვდით ალბათ რა რომელისთვის არის, თუ არა გასაგებია ხო. ხო ეს უბრალოდ პრაქტიკაში უფრო მოარუცე გააკეთეთ რაღაცებს რა, უფრო კარგად გაიწაფებით. მარტივად ძალიან და პრაქტიკული საკმაოდ. ოკეი, კაი, მოდი ახლა ეს გავიგეთ. გაყინვა. ანუ ეს კიდე შეგიძლიათ მაგალითად, როდესაც პატრიკი ახტება, რომ ფეხებიც უარ აყვეს, თქვა შეგიძლიათ ფეხის ეს წვერები დააფიქსოთ მიწაზე და თქვა ტანი აიწოს და აიციოს აი რაღაც მოძრაობა, თქვა დაეცახობინა და ბუშტივით გაიბერა. მოდით მე უკვე ჯობია დავიმასამ. სკრინს გადავიღებ 2 წამით. Stop pause share. ამელოდეთ სკრინს გადავიღებ და გავუძინებ. დღევანდელი ზუმი მაგრამ არ მომწონს, იმიტომ რაღაც მეორე შეზღუდვა უკვე და გამოსწორებენ ამას. ეს ახლა რასაც გვეხსნით გამოცდაზე კი არა შორიდოს იყო. არა, არ გიქნებათ, არა. ხო, დროი წურება და მაშინ თავიდან მოგიწევთ შემოსვა რა ვუყოთ აბა. თუ რაღაცები კიდე ახსენებთ.
თუ გაიჩა უბრალოდ თავიდან შემოხვალ, მე გადაობა ამ ყველაფერს და დავტვირთავ. მოდი ახლა მე ამას დაგისკრინავთ, უბრალოდ ძალიან მულტიმედიას როდის გვაქვს გამოცდა? რა თქმა უნდა, ბავშვებო, ანუ მე გეტყვით ნახავ. წინა იმას ვიტყვით. ბოლო ვიდეოში არის YouTube-ზე. ხო. ოკეი, ოკეი. აი, მადლ. ესე იგი ეხლა ხედავთ რამე ეკრანს თქვენ თუ არა, მე გავაჩერე გაშიარება და რამეს ხედავთ? პრემიერის ეკრანი ჩასვათ. აფტერის გაშაშებულია თუ მოძრაობა? აფტერის ხო. გაშაშებულია. არა, სტოპში არ მივეცდე მომწეს და არც ეგ არ უნდა ჩანდეს და მაგიტომ გამიკვირდა. ეხლა ვეულწამით რაღაცა ზუმი აღარ მიშვებს დავასევებ და თუ უცებ გაიშა ისევ შემოხვალ 1 2 3 და თავიდან ბოლოს 10 წუთიც არ დარჩა ასახსნელი 5 წუთი და აი მე მგონი შევე კარი ჩანს მაუსი ჩემი? კი. ესე იგი ეს რაც შეიძლება გაყინოს ეხლა რაც შემდეგი ეს არის მაგალითად overlap და ეს რას აკეთებს მაგალითად მე რო ავიღო ეს ხელი პინით მოვკიდო ხელს ან მას და გავწიო ხედავთ ეს ხელი წავიდა იმის უკან თავის უკან ხო ესია ასე მოდი ეს დროებით წაუშალოთ ეს ჩვენი სტრეჩი გაყინო იმიტომ რომ ხელს გიშლის ძალიან ბევრი მომივიდა თან აქ ინტერპრეტები ეს ჩოლბროთ წერტილზე ვაჭერთ ისე და კი და დილით იშლება კი ან ჩამოშლი დაბლა და იქნა ლეერებიდან წაშლა დილით ყველაზე მარტივია აქაც იგივე ნახე რა ეს არის ჩვენი ორიგინალი ფორმა აი ეს ფრეიმ ანუ ამაში ან თუ გაუჩავ შოუ ფრეიმ აი სტროუკის პუნჩი და შემდეგ რომელიც მე შევცვალე ანუ ფერადი უკვე რომელიც მე შევცვალე რაღაცა ხელი გავწი გამოვწი ყოველთვის მუშაობთ ანუ ორიგინალ სტროუკზე ეხლა მაგალითად რომ მოვკიდო ხელი ან ფინით და ხელი გავწიო ნახეთ ეს ხელი ამოვიდო თქვა თავს უკან ხო მეორე ხელს რომ მოვკიდო ხელი გავწიო ეს წავიდა წინ სახეზე აიფარა ეხლა ასევე აფტერში შეგიძლიათ ფინით აირჩიოთ რომელი იყოს წინ რომელი უკან მაგალითად მინდა ორივე ხელი თავს უკან ამოვიდოს ან ორივე ერთმანეთს თვალზე დაიფაროს ორივე ხელი აი ეს როგორ ხდება ახლავე მოდი ერთი ხელი დავუსვათ აქ და მეორე ხელის წერტილი არის ეს. ხედავთ ხო, ანუ ერთი არის თავზე ზემოთ, მეორე არის ხელი უკან სახის. ეხლა ამისათვის თქვენ განსაზღვროს რომელი იყოს წინ, რომელი უკან, ნიშნავთ იმ წერტილს, თქვათ, ამის ხელის წერტილი არის ეს. ჩამოშლით და გადადიხართ puppet overlap to აი ამაზე. მეორე control პეტიან ჩამოშლით და overlap-ზე გადადიხართ. აქაც იგივე შეხედეთ, ყოველთვის მუშაობთ აი ორიგინალზე, ანუ ამაზე, stroke-ზე. ანუ დასვამ წერტილს, თქვათ, აი აქ.
და ხედავთ როგორც კარგ დავსვი, როგორ კარგად ამოიფარა და მეორე ხელზე დავსვამთ აი აქ. აქაც იგივე თემა არის გვერდზე გავყვეთ, არის მეში ნახო გინდა თუ არა, შეგიძლია გათიშო ამ შემთხვევაში ეს არ მჭირდება. აქ არის in front და არის extend. Extend ნიშნავს რას, რომ მე თუ სიტყვაზე მინდა რომ კეფაზე ვთქვა თუ ეს და ციფრი პატარა არის, აი ეს ხედავთ ეს არის რამხელა არეალი მოექცეს უკან. თუ ამ ციფრს დავაკრით, დააკვირდით. ხლავე ეს მომინიშნა. ხო. ხედავთ აი როგორც კი ციფრი დავაკელით, ხელის რაღაც ნაწილი უკან ამოიფარა, წარბზე გადაიფარა. მე თუ ამას გავზდი, კიდე თუ ხედავთ ეს კიდე მაინც ჩანს, კიდე თუ უფრო გავზდი, ანუ ეს ნიშნავს რომელი ნაწილი მოექცეს ამ სახის უკან. აი ეს. ეს კარგი ციფრია. იგივე ეხება ამასაც, ანუ წერტილს დააჭერთ, რამხელა ნაწილი ეს ფერი, ხო, ნიშნავს, რომ ეს ნაწილიც მონიშნულია მოექცევა უკან. რაც გაფერადებული არ არის, ყოველთვის რომს გავწიო, თქვა რაღაცა რომ იყოს, იმის წინ მოექცევა. ამიტომ თქვა თუ გინო მარტო ხელის, თქვა ტევანი მოექცეს სახის უკან, მაშინ ამას დააპატრებთ, ციფრს მარტო ამას დატოვებთ, ანუ ამას შეამცირებთ და მარტო რაც როგორც უნდა გაწიო, ყოველთვის დიდი ნაწილი იქნება ხოლმე წინ გადაფარებული და პატარა უკან. მაგრამ ეხლა ჩვენ ეს ერთი, მაგრამ თავი რაც აქვს ჩვენ გვინდა ეს გვინდა რომ ერთი ხელი თქვა წინ მოექცეს, მეორე უკან, ეხლა ორივე ეხლა უკანაა ხო ამფარებული. თქვა მინდა რომ ეს ხელი, ეს ნაწილი მოექცეს სახის წინ. ამისათვის მე რო ამას ვაჭერთ, ამ წერტილს, აქ არის პროცენტულობა. ხედავთ, პროცენტულობა არის in front რაღაც პროცენტი 0.1 ან 0. თქვა მე თუ ამას ჩავწერ 0%-ს მონიშნულზე, ხედავთ წინ მოექცა. იმიტომ რომ შესაბამისად შემდეგი ხელი რომ მოვნიშნო აი ეს ხელი არის -1, -1 ხო უფრო ნაკლებია 0-ზე, ანუ რაც ნაკლები ექცევა უკან, რაც პლუსია ექცევა წინ. თუ ეხლა ამას გავუწერ მაგალითად 1 ციფრს. ნახეთ, 1 ნიშნავს ხო 1-ზე 0-ზე მეტი, ანუ ეს უფრო წინ მოექცევა. ხო მე რომ გავუწიო ეხლა ეს ხელი, მოვკიდო ხელი ფინ. და გადავაფარო. ახლავე. უკვე ეს ხელი წინ მოექცა. თუ მინდა მეორე ხელი მოექცეს წინ, მაშინ მეორეს ჩავწერ 2-ს ან +100-ს -1-ს დავაკრიფ. ანუ რეალურად ორი ციფრით საკმარისია, მაგრამ ეს პროცენტული რისაც საჭიროა. მაგალითად ხატავ იმას მრავალფეხები რო ჭიაყელები 40 ფეხიანი და გინდა 40 ფეხი თქვა, ზოგი წინ იყოს, ზოგი უკან. ანუ აქედან განსაზღვროთ ციფრები მეტობით უფრო წინ მოექცევა, ნაკლებობით უკან. 0-ზე დაბლა მიდის -1. ანუ განსაზღვრული რაოდენობით შეგიძლიათ ანუ რაღაცა წინ მოგცით, რაღაცა უკან. ეხლა თუ მინდა ისევ ეს ხელი თავის უკან მოექცეს, მოვნიშნავ. გადავრთავთ overlap-ზე. გავხდი 0 არის სტანდარტულად ის ციფრი, რაც არის ტანი, -1-ს გადავუწევ. თქვა და -10 ნებისმიერი მინუს დაბლა. უკვე მოექცევა უკან. არ მომნიშნია, აიგე, -1. აი, მოექცე თავს უკან. თუ მინდა ესეც მოექცეს კეფის უკან, მოვნიშნავ -1. ან ნებისმიერ ციფრი. აი, მოექცე. ესეც გამოგადგებათ რა. ისე მე გადართავთ. აქ შეგიძლია ხელი მოკიდო. ხელი აქნები რომ ჩაიწერო. თუ ამის რეკორდი გინდა მოძრაობის, ისევ აჭერ კონტროლს და ხელს რო ამოძრავებ, ის იმახსოვს შენ მოძრაობას. მე თუ მინდა ამან დავარეკორდოთ, ვაჭერთ ამ დავაყენებ კურსორს, საიდან დაიწყოს მოძრაობა, თავიდან მინდა ვაჭერ კონტროლს. ხელი ამოიდო, ხელი წავიდო ქვევით. პარალელურად თქვა მეორე ხელმა თუ რაღაც მინდა გააკეთოს, აი ეს არის ტრაექტორია მოძრაობის ხელის. ანუ ტრაექტორიის რედაქტირება შეგვიძლია? კი, ყველაფერი. ეს ხდება აქედან გრაფი რო არის. აქედანაც და შეიძლება ჩამოშალ ყველა კადრს ხედავთ უკვე ჩამოშლილი იმაში მეში. ეს მოკლედ არის საწყისი ან გეხმარებათ თქვენი პერსონაჟის ანიმირებაში რა. გააკეთოთ, მაგრამ ბევრად დახვეწილი არის ხელსაწყო, ქვია Duaiki არის ეგეთი პლაგინი, უფასო არის, მარტივად აყენებთ. Duaiki Bezels ქვია, ესეთი ახალი გამოსული არის შედარებით და ამის ვერსიებია. Duaiki ანუ du ხო იცით როგორ წერება? I ანუ წერტილი და k. Duik. ის მაგ თუ გინდათ გაგიზიარებ. რა არის?
მაკის მაგ და თუნდაც გაგიზიარებს. ხო, ანუ ვისაც უფასოარი ხო, ანუ მაგზე. ხო, მაგზე და Windows-ის უფასოარი დუაიკი და ბიზელს ჩაწერთ, ძალიან კარგი ხელსაწყოარი, ანუ ციკლები არის მოძრაობის, ანუ ყველანაირი რაღაცა აკეთებთ ანიმაცია დაგჭირთ პერსონაჟის, ბევრად უფრო სრულყოფილ იმას გააკეთებთ, ვიდრე მაგალითად აქიან, მაგრამ საწყის ეტაპზე ახლა რაც მე ეს განახეთ, საკმაოდ კარგი რაღაც შედეგის მიღება შეგიძლიათ. ანუ მაგალითად არა მხოლოდ პერსონაჟებს, მაგალითად შეგიძლიათ ტექსტი დაწეროთ და ასოები რო აცანცელოთ ამ წერტილები, პინპოინტებით, გაიწელოს, გაიბეროს, აიჩუტოს ასე შემდეგ. მაგრამ დუაიკი ბიზელს რო გადმოწეროთ, უფასო არის, პირდაპირ ჩაწეროთ Google-ში დუაიკი, დააყენეთ და რა ვიცი, მე მაგის გაკუთვნას დაგილინკავთ. ხო, დღეს მხოლოდ ამეხსნათ, ორი ლექციაც არ მეყოფოდა და ეს მარტივი რა ჩაუტივ ეს მასკლი, იმიტომ დღეს კიდე უნდა გიხსნათ, პლუს დარენდერება. თუ რაღაც კიდე ვერ მიაგნებთ, მომწერეთ და გეტყვით საიდან გადმოწეროთ, ანუ უფასო არის და გაკუთვნას მოვაყოლეთ. აქედან რამე ხო არ არის გაუგებარია კითხვები, რაც ახსენეთ, ანუ ამ ავაგდებარემ დუიკის ხო, ლინკი. ოკეი. ვისაც უნდა შეუძლოთ ნახოთ, ან მე Facebook-ზე ჯგუფში ჩაწერეთ. აქ რამე ხო არა გაუგებარი, რაც ახსენეთ ამ ანიმაციაზე, overlaps ასე შემდეგ, straight-ზე და ჩვეულებრივ წერტილებზე და დარეკორდებაზე. გავიგეთ ყველაფერი. არის კონტაქტი ბავშვებო. ყველაფერი გავიგეთ? დიახ. კაი. ეხლა მოდი განახებთ renders. როგორ გავიტანთ ეს თქვენ ხო დავალება უნდა მომიტანთ 6-დან ხო იწყო მე საბოლოოდ ფინალური გამოცდა 6 ივლისიდან 13-მდე არის სესიები ან ყველა საგანში და მაშინ ვეკრიბოთ მოსატანი და როგორ დაარენდოთ ვიდეო. ანუ გააკეთეთ ვიდეო რაღაცა ქემით. სამწუხაროდ არის რომ უბრალოდ მეტი მეგონა თქვა მაის ბოლომდე გვექნებოდა, მაგრამ ესე შეგზღუდეს და შეგვამოკლებინეს ჩვენი ეს ლექციები. საბოლოოდ ხო მაინც მეგიჩვენოთ ხოლმე რომ ბოლოს ხო დაარენდოთ პრემიერში, იმიტომ რომ მონტაჟი მაინც ხდება ხოლმე საბოლოოდ პრემიერში. ახლა აქ გააკეთებ რაღაც ეფექტებს დაადებ რაღაცებს იზამ, მაგრამ საბოლოოდ ხო ჯობია ხოლმე ხო ხმის დადება, დამონტაჟება, დამთხო ბოლოს გადაიტანთ ხოლმე After-ის ეს შენი პროექტი პრემიერში, მარტივად შედის და გამოდის ორი ედობის არის და ადვილია. ხმა პრემიერში ჯობია? ან დადება დამონტაჟება ხმა რომ დაამთხო, ყოველთვის ჯობია რა თქმა უნდა პრემიერში, მონტაჟი After-ს არა აქვს, ძალიან რთულად აქვს დაჭრა, ელემენტარული ძალიან რთულად არის რაღაც გაჭრა, ტრეკებად ხმები და ასე შემდეგ ამით. მონტაჟი ხო როგორც გავიარეთ, არის რაღაც ხმიზადება, იქ ტიპების დადება, დარენდერება ყოველთვის არის ხოლმე უკეთის პრემიერში, ანუ ცალსაკე ეს აქვს ორივე ეს რა ფუნქცია. ეს არის სპეციფიკებისთვის, ის არის უკვე საბოლოოდ რომ საბოლოოდ ვიდეო გაიტანო. რა თქმა უნდა, ახლა აქაც შეგიძლია საბოლოოდ დაადო ხმა და დაარენდერო და გაიტანო, მაგრამ მე მაინც გიჩვენოთ რომ პრემიერში უფრო მეტი საშუალება აქვს მონტაჟის პროექტს. კი, გადველი იყო ძალიან. ხო, ანუ მაგიტომაცა ორი პროგრამა, თორემ მარტო ამას იზამდნენ და პრემიერი აღარ იქნებოდა. ფაქტიურად ყველაფერი აქ არის, რაც ეხება ეფექტებს. იქ არის უკვე ძალიან კარგად არის მონტაჟი. საბოლოო ვიდეო გადაანა. ეხლა ეს რომ მე რომ დავარენდერო, ხდება ესე. ან Ctrl M-ს ვაჭერთ კლავიატურაზე, ან აქ არის Add to render queue. Composition-ში არის Add to render queue, ან Ctrl M. ეს არის renderi After-ში. ანუ ეხლა ეს რაც გავაკეთე, ის რომ დავარენდერო, ვაჭერ Ctrl M-ი composition Add to render queue AES. და რენდერი ხო რო პრემიერში ხო ცალკე პანჯერაში გამოდიოდა, აი აქ აქვე გამო timeline-ზე რენდერის ჩვენი პატარა განყოფილება. ანუ compis გვერდზე გაიჩნდება ახლა ცალკე. აი ხედავთ ტაბად გაიჩნდა რენდერი, ესე ახლა After-ში. აღარ შედიხარ ცალკე პანჯერაში. აი აქ არის რენდერის ისე უცნაური ვაკამდე არ გაგვეთიშა. მეგონა Zoom სამოეწურებოდა უკვე რესურსი. თქვენთან რამდენი წუთს გაჩვენეთ ბავშვებო? არა ჩვენებს საერთოდ. აღარ აწერია, ხო არ იყიდა შემთხვევით აკადემია პრო და მაგოჩი ლიმიტი ხო არ გაიჩინა. ბიჭო რა ვერ გეტყვი რომ არა ახლა ეს კოდი რო მოითხოვდა ეს გართულებული ეგ თუ აკადემიის ბრალია? ვერ გეტყვი. ძალიან კაი ხო თუ არ გაიჩი მაგას რა ჯობია. მაგას გავარკვევთ ხებს კითხვა იმას. უსუდანს. აი დავუბრუნდეთ ამას. მოკლედ ეს არის რენდერის ან კონტროლებს რო დავაჭერთ გამოვიდა რენდერის პანჯერა. ანუ აქ ხდება რენდერი, შეგიძლიათ ყოველთვის გადაშიოთ, დავუბრუნდეთ ან გადახვიდე კომზე თუ ვთქვათ გადაიფიქრიან რაღაც. და შეგიძლიათ რამდენიმე ერთად გავუშვა რენდერზე როგორც პრემიერში იყო. აი აქ არის პანჯერები დაყოფილი, ანუ კომპერტი რაც ფაილის სახელი არ დამისევებია, ამიტომ მის სახელი ქვია ჩვენი კომპოზიციის, თუ დააზევებს, შესაძლოა სახელი იქნება დასებული ფაილის. პირველი ეს არის ცუდით ხო
ზედ რო ვაჭერ ხო output module-ში ვაჭერ ხო თქვათ აი ამას ეს სახელს არის ან მაგალითად render settings ხო რა ფორმატში დაარენდეროს თქვენ ჯობია ხოლმე გირჩევთ რომ აირჩიოთ ხოლმე ისევ H264 არის ყველაზე კარგი ვერჟია ანუ როცა ამ ლოსს აჭერთ აი იქ გამოდის აი ფორმატები აქ არის AVI თქვათ MP3 ასე შემდეგ როგორც Premiere-ში იყო ანუ ეგ ფოიტას ვაჭერთ აი ლოსლess რო არის ულს თუ თქვათ რაღაცა ეს არ არის H264 აიჭით ხოლმე ეს რა ქვია move ფორმატი რა ანუ ზოგიერთ იმას არ აქვს მხარდაჭერა და move ფორმატი მე შეგვიძლია მარტივად გადაიყვანო H264-ში მაგრამ კიდევ ერთხელ ამიტომ ხო პრობლემაა ხოლმე ზოგადად აი ავტორი და ხოლმე არ ვაკეთებ ხოლმე საბოლოოდ მაინც გადადეს მიჩვენე ხოლმე პროექტი გადავიტანო Premiere-ში და იქ დავარენდერო მაგრამ თუ მაინც აღჭირდათ აქ არის თქვენი ეს QuickTime შეგვიძლია არჩი მაგალითად QuickTime-ად დაარენდერო და მე გადაიყვანო იმაში H264-ში ავი ძალიან დიდი ზომის ალბათ პრემიერში თუ დაგიგენდებეთ. უკვე იცით რომ ძალიან მშობა. ხარისხი კარგი, მაგრამ ზომაში უთაზრო დიდი. და არის სხვადასხვა ფორმატები. პრემიერში რო შევიტანოთ, რომელი ფაილი უნდა იყოს საჭირო რა? აი პირდაპირ შეგიძლიათ დაასრულოთ პროექტი იმპორტით შეიტანოთ. ანუ After Projects კი დაასრულეთ ფაილს პროექტი შეგიძლიათ პრემიერში როგორც პროექტი. პირდაპირ გაიხსნათ. კი, პირდაპირ იხსნება თავის ყველა პლეიერები. ამიტომ ხო ჯობია ხო პრემიერში დაარენდეროთ. რა უფრო მარტივი მე მონტაჟი საბოლოო სახე. ბოლოს ხო უნდა დაადოთ ხმა ასე შემდეგ. გაამზადო ტიტრები, გაიტანო. მაგრამ აქედან რო არენდერებ, აქ არის ფორმატები AVI ასე შემდეგ JPG, ანუ ეს დავაჭირე lossless, აი ეგ რამას. აქ არის დამატებით პარამეტრები, format options, მაგალითად რო ჩაუღრმავდე და რო აიღებ მაგალითად quick times. აი აქ გაიჭდა H264, როდესაც დავაჭირე quick times და შემდეგ დავაჭირე format options. ეს უკვე არის H264 ფორმატი, რო გავშვი render-ზე. ყველაფერი იგივე რაც თქვა Premiere-ში, ცოტა უბრალოდ რაღაცები შეცვლილია, მაგრამ შენობაში იგივე არის. დავაჭერ OK-ს. შემდეგი რაც მოდის არის output to სად შეინახოს რა ადგილას დაარენდეროს. აქ ურს აჭერს ახალს convert move და უთითებ ადგილს კომპიუტერზე. თქვა desktop-ი და ასე შემდეგ. ნუ ეხლა აღარ დავაჭერ. და ბოლო უკვე აჭერ renders. renders გავუშვი წავა ხაზი გაიჭრა, ხა არ გავუშვი დაარენდერებას არ გაჭიროს. როცა მორჩება ორი ხაზი შეივსება და უკვე ეს გაგიჩნდება სადაც დაასევე ის ადგილი და ასე შემდეგ ინფორმაცია. თქვენ შეგიძლიათ ანუ რამდენი ჩააყენოთ რიგში და გავუშვოთ თქვა ერთი მომჩება მე გადავა შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს აქ და რენდერი, მაგრამ კიდევ ერთხელ ჯობია ხოლმე შეიტანოთ Premiere-ში და Premiere-ში დაამონტაჟოთ ხმის დადებარი ძალიან მარტივად იქ აქ გაწვალდებით. იმას რომ გაჭრა ძალიან ბევრი წყალება იქნება ამის ის გატანა. რა ვიცი, მე მგონი ძირითადად უბრალოდ დღეს რაც მინდოდა ჩავტენე მაქსიმალურად ერთი ლექციაში ყველაფერი ხო? ერთი ლექცია დაგჭა ხო კიდე? მე მგონი არა. უკვე შუალდურები ახლა იმ კვირაშიც ხო ეს კი არ ამ კვირაში უფრო შუალდურები უნდა მორჩეთ. ან ბოლო ლექცია დღეს? ხო, სამწუხაროდ ესე კი. ანუ მე იდეაში მეგონა მაისის ბოლომდე გვექნებოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს კიდევ ამთავრდა. და საგამოსოდ უბრალოდ ვიდეოს გამოგიგზავნით? საგამოსოდ კი, ვიდეოს გამოგიგზავნით. თუ იქამდე არ გაიხსნა ყველაფერი და ივლისამდე რა ვიცი შეიძლება აკადემიაში შეგვიძლია. არ გადავიდხართ ეს ვიდეოში რა მოთხოვნები არ არის ეთყობა, რამე ესეთი უბრალოდ. მაგას გეტყვით, მოთხოვნები რა იქნება გასაკეთებელი, მაგას რა თქმა უნდა გეტყვით. მე ჩემთან ანუ ეხლა დღეს შუალდური ხო გექნებათ და ანუ ამას ყველაფერს გეტყვით. ეს უბრალოდ დღევანდელი ლექცია მინდა მოვასწროთ. დღეს გვაქვს შუალედური, შაბათს არ ხო? ანუ დღეს აქ იმას ანიმაცია პროექტი. ეს ანიმაცია. ხო, გამისხდა გული. ხო, არა. თქვენ როგორც გითხარით იმ ჯგუფს გექნებათ ისე. და რაც შეეხება თემას, ამას გეტყვით ხვალანზე, ანუ შუალდურზე, ყველა შუალდურზე გეტყვით თემას, იქ ივლისამდე დრო არის, რომ ქონეთ რა თემას გააკეთოთ. ეს თქვენი ვიდეო. და ამას გამოვიცემთ შუალდურად ამ თუ. კაი, ოკეი, მე მგონი დღევანდელიც ამოვწურეთ. თუ რაღაცად კიდე ერთხელ პრაქტიკა ყველაზე კარგი მაინც მასწავლებელი. მე რამდენიც არ უნდა გელაპარაკო თქვენთვის არაკეთეთ და არ იმას კიდე წერტილები თქვა ჩასვი, არ მოსინჯე, ხო ისე კარგად ვერ გაიგებთ და ასე გადმოწერეთ ეს დუაიკი რაც გითხარით უფასოური After-ის პლაგინზე ძალიან კარგ რაღაცებს გააკეთეთ პერსონაჟის ან ზოგადად ანიმაციებს. უფრო მეტი ფუნქცია